ახლა კი გთავაზობთ რუბრიკას ხალხის ხმატევე 25-ზე. Რა პრობლემები გაწუხებთ? Კითხვით ჩვენმა რეპორტიორმა, ეგრეთ წოდებული ხოფის ბაზრობაზე დასაქმებულებს მიმართა. Sul armak imedi arabs. Ჩვენ ეროვნული ქართული ძალა გვინდა რომ გვიშველოს. ეროვნული თუ არ არის პარლამენტში, ჩვენ არაფერი არ გვეშველება. შექმნა სამუშაო ადგილი 16 ფაბრიკა ქარხანა იყო, მე ვამოწმედი უწინ მაგას. არც ესეთი აღარა მოსპეს და განადგურეს. ძირითადი ამფერი რაცხები გააკეთონ ხალხი დასაფრთხეს. წამას ვერ გიდულო. ძალიან ძვირია წამლები. წამლებიც იყოს იეფი. შენ უნდა მოაგვარო შენი პრობლემები. თავრობაც გვეხმარება, რა უნდა, მე თვითონ პენსიონერი ვარ, რაც დაარს და იმის მერე აქ ვმუშაობ. როცა ისრომებ ყველაფერი გეკრება მშრომელ ადამიანს. არც რამე არ მაჯოხებს, არც ხელისუფლებას რამე საერთო. ხალხი რა მდგომარეობაშია, დოლარის ადმიდის, ლარს საერთოდ ფასი აღარ აქვს, ხალხი შეჩერებულია, მთელი დღე იჯდი აქა და რამე ვერ გააკეთხომ. აგით ძალიან ცუდია. ყველა ველოდები თუ ოჯახში რაღაც მივიტანოთ. ჩვენ აჭარაში ერთი ტუალეტი გააკეთე კაცმა შევდეს სტუმარმა, მე მაქ ტუალეტი. დოლარის კურსი, ლართან მიმართებაში. პირველში ესა, რომ ყველას ეხება, ყველაფენას. სხვა რა თქმა უნდა ტერიტორიული მთლიანობა. და პრობლემები და მომიგვაროს თავრობამ. პენსია გიმიზაადოს. შვეციაში, ნორვეგიაში $700 ისინი დადიან ებრაელები. $3000, აქ რა $200 რამეარო. ყველაფერი რომ გაძვირებული გვინდა, რომ დარეგულირდეს ეს ფასები დედე, ყველაფერი ძვირია და ჩვენ არ გვაქვს ამდენი თანხა, რომ შევიძინოთ რამე რომ კიდეც. რამდენჯერაც რომ გვინდა და ვერ უყიდულობთ ვერაფერს. გვინდა რომ ფასები ცოტა დაიკლოს. ხელი მოგვაბრუნებიოს, რაღაცა მოგვცეს, რაღაცა უპროცენტო გძელვადიანი კრედიტები, რაღაცა ევი შენოთ სახლის შვილი მყავს, ესე სახლი არა, კარი არა, ვერაფერს ვერ ვახერხებ, ვერ ვაშენებ. ბიჭი, ყველაფერი გაძვირებულია, ჭამას ვერ უთავდებით.